ეთერში ახალი 12-ზე და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები მოსკოვში სირიის ხელისუფლების წევრებს პარიზში ოპოზიციას მასპინძლობენ. ვიდრე დასავლეთი დამასკოს რეჟიმის შეცვლაზე საუბრობს კრემლი ასადის მთავრობას უცხადებს თანადგომას. რუსეთის ფედერაცია სირიაში ეროვნული თანხმობის მიღწევას და დაპირისპირებული მხარეების შერიგებას ცდილობს. ასადი კრიმინალური მენტალიტეტის სიმბოლოა. ამ ბანდის დამარცხებით სისხლის ზღვრა დასრულდება. დღეს ჩვენ ვემზადებით მთავრობის შესაცვლელად და ამაში მონაწილეობა უკლებლივ ყველა სირიელმა უნდა მიიღოს. ეს ვალდებულებაა, თუკი მართლაც გვინდა, რომ სირიაში დემოკრატიული და სამოქალაქო საზოგადოება ჩამოყალიბდეს. რუმინეთის პრეზიდენტი ტრაიან ბასესკუ პოსტკლავ ინარჩუნეს იმპიჩმენტს. ბასესკუ უკვე მეორედ გადაურჩა ქვეყნის საკონსტიტუციო სასამართლომ საბოლოოდ ვერდიქტი გამოიტანა და ივლისში ჩატარებულ რეფერენდუმში გამარჯვებულად ბასესკუ გამოაცხადა. პრეზიდენტის იმპიჩმენტი ქვეყნის პრემიერ-მინისტრის ვირტორ პონტას მიერ იყო ინიცირებული. პრემიერი პრეზიდენტს ძალაუფლების დადამეტებასა და მთავრობის საქმეებში ჩარევაში სდებს ბრალს. პონტა სასამართლოს გადაწყვეტილებას არ ეთანხმება და აცხადებს, რომ პოლიტიკურ ბრძოლას გააგრძელებს. Decizia Curții Constituționale va fi respectată și implementată, însă suntem obligați să constatăm efectele acestei decizii. ავღანეთში თალიბანები ამერიკულ თვითმფრინავს ესხმიან თავს სარაკეტო იერიში. სამიზნე გაერთიანებული შტაბის უფროსი გენერალი მარტინ დემპსი იყო. თვითმფრინავი სერიოზულად დაზიანდა, გენერალს კი გაუმართლა, ვინაიდან იმ მომენტში ქაბულში იყო და თვითმფრინავის ბორტზე არ იმყოფებოდა. Soldiers and police and ABC's Mike Bennett. Two rounds hit Bagram airfields actually they caused damage to an ISAF helicopter. ამერიკის შეერთებული შტატები დროებით ხსნის სანქციებს იმ ამერიკული არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის, რომლებიც ირანში მიწისძვრით დაზარალებულ მოსახლეობას ფინანსურად დაეხმარებიან. აქამდე ჰუმანიტარულ ორგანიზაციებს მხოლოდ საკვების და მედიკამენტების გაგზავნა შეეძლოთ და ფინანსური დახმარება არ გზავნული ჰქონდათ. ვაშინგტონმა ეს გადაწყვეტილება ამერიკულ-ირანული ორგანიზაციების არაერთი თხოვნის შემდეგ მიიღო. შეიძლება თქვა, რომ ვაშინგტონმა სანქციები ირანის ბირთვული პროგრამის შესაჩერებლად დააწესა. ორი კვირის წინ ირანში მომხდარმა ორმა დამანდრეველმა მიწისძვრამ რომ 300 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. სკანდალური ვიკილიქსის დამფუძნებელი ჯულიან ასანჟი თანახმა შვედეთის მართლმსაჯულებამ გაასამართლოს. ეს განცხადება ეკვადორის პრეზიდენტმა რაფაელ კორიამ ჟურნალისტებთან შეხვედრისას გააკეთა. ჯულიან ასანჟს ეკვადორმა პოლიტიკური თავშესაფარი 16 აგვისტოს მიანიჭა. ასანჟი კვლავ ლონდონში ეკვადორის საელჩოშია. ლონდონის პოლიცია იმუქრება, რომ შენობიდან გამოსვლისთანავე დააპატიმრებს. შეხვედრისას ჯულიან ასანჟს შვედეთის პროკურატურა ბრალს სექსუალურ ძალადობას შეცდებს, თუმცა ავსტრალიელი თავს დამნაშავედ არცნობს ბრალდებას ვიკილიქსის საქმიანობას უკავშირებს და მას პოლიტიკურად მოტივირებულს უწოდებს. საბერძნეთის სექტემბერში დაგეგმილი ბიუჯეტის შემცირების გადავადებას ითხოვს პრემიერ-მინისტრი ანტონი სამარასი გერმანელ ბილდთან ინტერვიუში აცხადებს, რომ საბიუჯეტო რეფორმისთვის მეტი დროა საჭირო. საბერძნეთის ამოსუნთქვის საშუალება უნდა მიეცეს, ამბობს პრემიერი, თუკი საბერძნეთი ბიუჯეტის ხარჯზე თანხას არ დაზოგავს ევროკავშირისგან მორიგ 31 მილიარდიან ტრანშს ვეღარ მიიღებს. შეგახსენებთ, უკვე 5 წელია საბერძნეთი უმწვავეს ეკონომიკურ კრიზისს განიცდის. კიევის საერთაშორისო აეროპორტი კი ერთი დღით დაიჭედა. ანონიმური ზარით ადმინისტრაციამ შეიტყო, რომ ტერმინალი დანაღმული იყო. გადაიდო ფრენები, განდაში კი ცრუ აღმოჩნდა. უკრაინის პოლიციამ ეჭვმიტანილი ადგილზე აიყვანა. სამართალდამცველების განცხადებით, დაკავებული ფსიქოლოგიურად გაუწონა სწორებელია, როგორც დაერკვა მსგავსი შეტყობინება იგივე პიროვნებისგან აეროპორტში უკვე რამდენჯერ მიიღეს. ეჭვმიტანილი კი აცხადებს, რომ ხუმრობის ხასიათზე იყო. ჩილეში სტუდენტური პროტესტის ტალღა არ იკლებს. მომიტინგე სტუდენტებმა შიმშილობა დაიწყეს. სანტიაგოს პოლიციაც რამსადენი გაზის საშუალებით განაგრძობს მოშიმშილე სტუდენტების დაშლას. სამართალდამცველებს სტუდენტები პარალიზებული სკოლებიდან ძალით გამოყავთ. დაკავებულია ასობით სტუდენტი. შეიძლება რომ პროტესტის მთავარი მიზეზი სწავლის მაღალი საფასურია, თუმცა არციებს ქვეყანაში განათლების ხარისხის გაუმჯობესებასაც ითხოვენ. საპროტესტო გამოსვლები ჩილეში თითქმის წელიწადია გრძელდება. მთავრობაში სტუდენტებთან მოლაპარაკებას უშედეგოდ ცდილობს. ეკვადორში ვულკანმა დაიღვიძა. ამოფრქვეული ლავა ქალაქ პილატეს ემუქრება. მთავრობა მოსახლეობის ევაკუაცია დაიწყო. სტიქიამ უკვე დააზიანა სასოფლო სამეურნეო სავარგულები. დაიღუპა პირუტყვი და ფრინველი. ვულკანი პირველად 1999 წელს დააქტიურდა.